საქართველოსი ბენზინი ისევ გაძვირდა მიზეზად საერთაშორისო ბაზარზე არსებული ვითარებას ახლდება ექსპერტების ინფორმაციით კიდევ რამდენიმე ფაქტორია გასათვალისწინებელი თუმცა ასევე საინტერესოა რამდენად კეთილ სინდისერად იქცევენ იმპორტიორები და ამას კონკურენციის სააგენტო სწავლობს ნინი ჩუბინიძე კი ამბობთ Sofya bazarda satıcısı pasis zırda sekreterlerde çayısağa. Sirkçalı bir seda brandiyle bulu benzin gazı mırtsat gurubist. Abu obze natla çansram. Olat epis satıcısı pasabi Mehmet Ebuliya. Bolu samtoşim skoli benzin gazı mırtsat gurubist. Abu obze pas namati. Uçtaatiden ormut tekrar demir obz. Ovelde Mehmet Eba es arjde arçetti mesiu. Şehirde Mehmet Eba tuşiyert kel. Ovelde ruhutiler etmet saska. Tuşiyi asormuzatlar ya da. İki kanal şurada sonra asormuzatlar yani pensiya asormuzatlar şu hayır şey gelsin. Nuar uçtu ya. Saç oyunda ne zürüye? Bu zali stil oldu. Bu oldu sadece iyi pasiyen saç oyu var. İsi zuhari su amere iyi pasiyen su bağlıopt. Ama transportu çirde var. Sakma o dedi harcı yarık ovel tüyurat rota. Ეხლა ჯერ კიდე არ დადეგებია და ის იმდენად ალბათ ვერ ვამჩნევთ, მაგრამ ყოველდღურად რომ მოგვიწევს უკვე ბავშვების სკოლას რომ დაიწყებენ წასვლა წამოსვლა, თითქმის სამლარზე ავიდა უკვე ბენზინი. ძალიან ცუდი არის, რა ვიცი, ამ ხრივ კიდე უფრო მეტად წავა კიდე სხვა რაღაცების ფასების ზრდა. ბოლო პერიოდში საწვავზე ფასის მატებას გაძურებულ იმპორტს უკავშირებენ ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირში. განმარტავენ რომ ნავთობის მწარმოებელმა ქვეყნებმა ნავთობის მოპოვება შეამცირეს. საფხულის პერიოდში კი საწვავზე მომატებულმა მოთხოვნამ ბაზარზე დეფიციტი შექმნა, რაც თავის მხრივ ფასზე აისახა. 34-დან იწყება 54-მდე ზოგიერთ ავტოგასამართ სადგურზე აღწევს ფასთა მატება. თვითონ გამომდინარე რომ ჩვენ არა გვაქვს ჩვენი გადამამუშავებელი სექტორები, არა გვაქვს ჩვენი ნავთობი, ჩვენ ვყიდულობთ ყველაფერს. ვყიდულობთ დოლარზე და ვყიდით ლარზე, შიგა ბაზარზე, ხო? აქედან გამომდინარე ყველაფერი მოქმედებს ფასზე. ვერავინ წინასწარ მეტყველი არ არსებობს ამ დარგში, რომ განსაზღვროს, რომ ხვალზე ეგ რა იქნება და როგორ იქნება. იმიტომ რომ ნავთობია. ნავთობის ფასი თამაშობს. რო არა თამაშობს იმანეს ფასი, მაშინ ეკონომიკას ვერ გაუძლებს. ნავთობის ფასის ზრდა საერთაშორისო ბაზარზე გაძვირებული იმპორტი და ვალუტის კურსის ცვლილება. ექსპერტები განმარტავენ, რომ ამ მიზეზებმა ქვეყანაში საწოვის ფასის მატება განაპირობა. ძირითადი ფაქტორები, რომელსაც ვუყურებ და ვაანალიზებ ამ პერიოდის განმავლობაში, არის გამოწვეული საერთაშორისო ფასებიდან გამომდინარე, ანუ ფასებიდან გამოიწვია შესაბამისად შიდა ბაზარზე ასევე ფასის ცვლილება ზრდის მიმართულებით. ფაქტიურად გამოვრიცხავ, რომ ბაზარზე კონკურენციასთან დაკავშირებული პრობლემები იყოს. მარტივად რომ ვთქვა, თუ არა საერთაშორისო ფასის ზემოქმედება, საქართველოში ბაზარზე საწვავის ფასი ნამდვილად კონკურენტულია. ფასების ზრდის ტენდენციასა და ნავთობის იმპორტიორების კეთილ სინდისიერებას ადგილობრივ ბაზარზე კონკურენციის სააგენტო სწავლობს. რამდენიმე თვიან ანგარიშს სააგენტო უახლოეს დღეებში წარმოადგენს.